რომ ბატონი დურა მოდიშარია ჩვენ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს აქვს ასეთი განწყობა რომ აუცილებლად პარლამენტში არჩევის შემთხვევაში მიიღონ კანონი რომლის თანახმად თუ მაჟორიტარი დეპუტატი თავის ხალხს პერიოდულად არ ხვდება არაცნობს მათ შესრულებულ სამუშაოს მოხდეს მისი უკან გამოწევა. ორი მოძრაობა მოვიდა ჩვენ მიგვაჩნია რომ უმთავრესია მოსახლეობის დასაქმება. Მაგრამ მე რამდენადაც ვიცი, პრიორიტეტი იყო გაკეთებული შადრევნებზე, პრიორიტეტი იყო გაკეთებული სასტუმროებზე, სადაც ნებისმიერ თქვენთან დაუსვებს კითხვას, რომელიმე თქვენთანგანმა ერთი ღამე მაინც დაატარეთ თუ არა. ჩვენ უნდა ჩამოვასახოთ ბურები, დაუშვათ ჰოლანდიიდან, აფრიკიდან, რომ ჩამოიყალიბოთ. მათ მივცემთ უფასოდ მიწებს, ხო? მათ მივცემთ გრძელვადიან ცეცხლებს. ჩამოყალიბებულ ადამიანებს ნაკლებად დაამუშავებთ საკუთარ მიწას, ხო? იმიტომ რომ იმდენი უცხოელი ჩამოვა, იმდენი უცხოელზე გასცემენ ქართულ პასპორტს, თუ ასეთნაირად გაგრძელდა ეს არჩევნები, იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ საერთოდ მომავალ არჩევნებში არც დავჭირდებით. არაფერი არ გვაინტერესებს. აი ეს არის 2011 წლის ხელფასის მთავრობის და გამგებლებისა და გუბერნატორების ხელფასი. რამდენი აქვს ხელფასი? გუბერნატორის ხელფასი საშუალო თვეში არის 8113 ლარი, წლიური ხელფასი არის 97350 ლარი, პრემია კიდევ არ დაიკლეს და პრემია 35400. ხოთ გამგებელს რამდენი აქვს? წლიური შემოსავალი 24505 ლარი, ხოლო პრემია 28320 ლარი. და მარტოხელა 85 წლის ქალბატონი, რომელმაც თქვა და კრუხი აფრინდაო ისე დროს, როცა სოციალური მუშაკი მოვიდაო და მითხრესო 30 ლარს ვერ მოგცემთ, იმიტომ რომ წიწილები გეყოლება ბებო და ის მიირთვითო შემდეგ.